ეს წიგნი ენოლა ჰოლმს და ვაპირებ რომ წავიკითხო. მე ძალიან დიდ მადლობას ვუხდი დიოგენეს, რომ გამოგვიგზავნა ეს წიგნები. მე ნაყურები მაქვს მერი პოპინსი, წაკითხული არ მაქვს. მე ძალიან დიდ მადლობას ვუხდი დიოგენეს, რომ ამდენი წიგნი გამოგვიგზავნა. მე აქედან ძალიან ბევრი წიგნი არ მაქვს წაკითხული და არც ფილმი მაქვს ნანახი. მაგრამ დარწმუნებული ყველას დავიკითხავ. მე განსაკუთრებით ყდის მიხედვით მომეწონა აგი მორტონი, დეტექტივების დედოფალი. მე ყდის მიხედვით მომეწონა გრძელფეხება მამირო. სასიყვარულო ისტორიაზე, აგერ ეტყობა აქ. ძალიან დიდ მადლობას ვუხდი დიოგენეს ამდენი საინტერესო წიგნისთვის. სოფელში დიდად არ იშოვება წიგნები. ერთი ბიბლიოთეკა გვაქვს და მანდაც არ არის ყველა წიგნი ისე რომ ანუ მიხვიდე და რაღაც გინდო და შეიძლება არ დაგვხვდეს. და არც ცალკე წიგნების მაღაზია არ გვაქვს. განსაკუთრებით გამიხარდა ენოლა ჰოლმსი თავიდან პირველი ნაწილი რო ვნახე, მაშინაც ხო ძალიან გამიხარდა და ეხლა პლუს ორი ნაწილი რო დავინახე კიდე აღვფრთოვანდი. ძალიან დიდ მადლობას ვუხდი დიოგენეს ასეთი წიგნებისთვის. განსაკუთრებით ეს ორი არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ ქართულადაც შეგვიძლია გავიგოთ ეს ნაწარმოები და ინგლისურ ენაზეც. ჩვენ ჰუმანურ კუნძულზე გვაქვს ინგლისურის კლუბიც და ჩემი აზრით აი ეს ორი წიგნი ძალიან კარგი იქნება და გამოგვადგება.